გაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი ქალაქურ სიმღერების მართლაც უბადლო შემსრულებელი ყველასთვის საყვარელი მომღერალი დავით ნეფარიძე. დავით, მოგესალმები საღამო მშვიდობის. მოგესალმებით ჩემო თაკო, მივესალმები. როგორ ახა, როგორია წინა საახალწო განწყობა? ძინა საახალწლო განწყობა, რა ვიცი რა მოგახსენო, ცოტა ეს პანდემიის გამო თუ ხა, ნუ ეს პანდემია კი, მაგრამ დღეს არის ბედობა, დღეს არის ბარბაროა. ყოველ შემთხვევაში აი ახლა მაგით მინდოდა რომ ამეწო. არ გაცადე როგორ. მივესალმები რადიო მსმენელს, ვინც არ დაიდარდოს უსმეს და ერთგული მსმენელია მართლაც. მე მინდა ყველას მოგილოცოთ ბარბაროვის ეს ბრწყინვალე დღესასწაული ამობე, რომ ბედობაც არისო და დავებედეთ მე და შენ ერთმანეთს. კი და არ დაიდარდო დაგებედა. არ დაიდარდოს დამებედა და მეც დავებედე, რა თქმა უნდა. კი, აბა რა. მინდა რომ უსურო ყველას სიკეთე სიხარული გამარჯვება, რა ვიცი, აი ყველაფერი ეს დამთავრებული იყოს, რაც ცუდი იყო, ყველაფერი წაეღოს და წინა სტუმარი მე გისმენთ იქ საშრომოდეთ, ვეფხისელი ყოფილა ეს მართლადამ გრაციოზული ცხოველის წელი თუა, ალბათ ჩვენ სულ ვეფხვებივით ვიქნებით და რა ვიცი, რა ცხოვრებაში ყველა მედი მაქვს. გასაჭირს დავძლევთ. კი ბატონო, უფრო კარგი წელი 2023 წელი იქნებაო, მაგრამ ნუ 22 ხომ უნდა შევხვდეთ. ყველა კარგი წელია და ღმერთის ხალობით ვთხოვარია, რომ ჯამთელი იყოს. დათო, მოდი რაღაცნაირად ახლა კოვიდზე აღარ მინდა საუბარი და ვისაუბროთ აი 21 წელზე, როგორ შეაჯამებდი აი მუსიკალურად, წარმატების მხრივ, ოჯახის მხრივ, როგორი წელი იყო აი საერთო ჯამში შენთვის 2021 წელი? ანუ უფრო დადებითად შევაფასებთ თუ იყო, ნუ თავისთავად ალბათ იქნებოდა რაღაცა ისეთებიც, ხო? ნუ არაფერი, ნუ ახლა ჩაოლებრივი წელი იყო იმის განსხვავებით, რომ გიფთქვით რომ აღარ ვიხაპაროთ კოვიდზე, მაგრამ ეს კოვიდიც გადავიტანე. აცრელი ვარ. რომ თქვა, უბრალოდ ჯერ არ მჭირდებოდა აცრა, იმიტომ რომ ახლა გადავიტანე, წონება სპორტის გოგს და სანტის ხეული. ანუ არიყავი აცრელი? აცრელი არ ვიყავი, სანამ გადამედებოდა, ამიტომ გადამედო სხვადასხვა სუფრაზე და სულ ვამბობ, რომ და როდესაც ესეთი ამბავენ და მოვერიდოთ, მაგრამ ანუ ერიდები ახერხებ ვითო? ქართველები ვარ და ვერიდებით, ხო, ვარ ჩაიგედები მართლა სახში, ამიტომ ვიცებს მაინც რა ეს ურთიერთობები. დანარჩენი რა ვიცი, რამოდენიმე სიმღერაც მე მგონი ჩავწერე, ერთი სიმღერა მოვიტანე მე. კი, დავაპრემიერე ჩვენ. ხო და აი ეს მეორე სიმღერაც უბრალოდ ერთი განსხვავებით, რომ ამ სიმღერას ძალიან კარგი სახელწოდება აქვს. არ მაძინებს ახალ სიმღერას ეს. არ მაძინებს და არც დაგურქმევია ეს, უბრალოდ ისაა. რაღაც მე ჩვენ დავარქვით ეს. მე დავარქვით. რადგანაც დავარქვით, არ მაძინებს, ერქვას არ მაძინებს. ხო, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ორიგინალური სახელწოდება გამოვა ამ სიმღერისთვის და თან პლუს არ არსებობს მსგავსი სახელწოდების სიმღერა. ერთი მახსენდება ქართულ კინოფილმში როჟე ეს მხიარული რომანი, არ ეძინა მას, არ მეძინა მე და მეორე იქნება არ მაძინებს. არ მაძინებს, არაჩვეულებრივია. კარგი, ნათლია შენ ყოფილი. ხო, ნათლია, მე ვარ, ესე მომნათლე. უბრალოდ მართლაც რაღაცნაირ სიმღერას თვითონ ისეთია, რაღაც სვანერად იწყება. ოთარ ამიშური სიმღერა, კი. ოთარ ამიშური სვანერად იწყება, ხო, არანაირ ის არ არის. კი, ძალიან კარგია. განსხვავებულია თავისთავად ჩენს რეპერტუარშიც კი და ზოგადად განსხვავებულია. ორ სიტყვას ვიტყვი რა, ორი სიტყვით მოცემ. იცი რა, ჩვენ ამ სიმღერაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, სანამ გავაჟღერებთ ეს ყველაფერი დასასრულისკენ მოხდება და მე მინდა ისე ახალი წლის თემას დაუბრუნდე, იმიტომ რომ აი წინა საახალწო განწყობაზე კითხე და მაინტერესებს მაინც აი როგორ ვემზადებით ახალი წელს, ვიცი თუ არა იგივე სად შევხვდებით ახალ წელს. ნუ რეგულაციები არის, მაგრამ მაინც ასე თუ ისე რაღაცეები იგეგმება. შენ შემთხვევაში როგორ არის? ეხლა იმას რაც შეეხება, რომ განწყობა ძალიან კარგი მაქვს, მე ყველა დილას კარგი განწყობა მაქვს, რომ ვიღვიძე და უკვე დღე იწყება სიხარულის ზის ამოსვლას, ყოველთვის ვეგებები, ადრე ვიღვიძებ და ყველა დღე მიყვარს და მადლობა ღმერთს ყველა დღისთვის რა და ყველა სიკეთისთვის რაც გვაქვს რა და რაც შეეხება ახალ წელს, იმედებით ველოდები, რა თქმა უნდა, ისევე ისე მიხარია როგორც ბავშვობაში. ანუ არის ერთ-ერთი შენთვის საყვარელი დღესასწაული ახალი წელი? კი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი საყვარელი დღესასწაული არ შეიძლება რომ სხვანაირად იყოს, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ელოდება რაღაცას უფრო ახალს და ახალის იმედით არის და ამიტომ ყველა ოჯახში სუფევს ხომ ეს განწყობა, ეს სუფრა, ეს ერთმანეთის დალოცვა და დიდი მნიშვნელობა აქვს, ერთმანეთს ლოცავთ ვეფერებით, მივდივართ ყველა იღიმის და
აი ღმერთსაც რომ ბედნიერი ახალი წელი შეახვედროს ჩვენს საქართველოს. რაიმე ტრადიციები ხომ არ გაქვს? დათო ახალ წელთან დაკავშირებით იგივე 12 საათზე. Ну, ასეთ ჯადოსნური ღამია, მაინც ესე გამოდის და არის ხოლმე რომ რაღაცა სურვილებს წერენ, ჩაიფიქრებენ. რამე ისეთ განსხვავებული ოჯახში ხომ არ გაქვთ? არაფერი, ერთადერთი ის რომ სადაც არ უნდა მიდიოდე, თუ საქართველოს შემოყვები, ყველა ვარიანტში მივალ სახში, თუ მე ნახევარის შევხვდები, დავილოცები და მე მედიარობე, ვიცი, წინასწარ არა მაქვს ახლა გადაწყვეტილი და არ ვიცი ზუსტად ცოტა გეგმები შემეცვალა რაღაც. სხვაგან მივდიოდი და ვერ წავედი თან ისევ ამ პანდემიის გამო რა და ამიტომ არ ვიცი ახლა ზუსტად როგორ იქნება. ეს რაღაც იქნება და იქეიფებ. თუ არ იქნები, ნამდვილად კიდეც ვიქეიფებ და ყველა იმ ადამიანს მომინახულებ, ვინც მომენადრა და ვინც მიყვარს და აი ეს კვირა მართლაც რა იმ პირველში ვიწყებ და შობას იწყება ჩვენთვის პრინციპში რა, ეს მართლმადიდებლების ისა ახალი წელი 14-ში, მაგრამ რადგანაც პირველში ვიწყებ მიდის მერე შობამდე და მიდის ძველი. კარგი, ბედობა დღეს ამბობენ რომ ნამდვილი ბედობა არისო, თუმცა არის კიდევ 2 იანვარს ხო ბედობა? კი, 2 იანვარს ხო ცოტა. და მე კიდე მე მგონი 15 იანვარს. ხო, მაგრამ ნამდვილი ბედობა ეს არის. ხო, დღევანდელი, ხო, აი დაგვებედე სტუდიას და ებედე, ასე რომ ერთი წელი აქ უნდა იყო და იაქტიურო, ანუ და ბევრი სიმღერა უნდა ეცეთ. ზუსტად მოგ შეფიქრებული რომ ვიაქტიურო და ბევრი სიმღერები გავაკეთო რაღაც დამიგრო და ისეთი რაღაც იდეები მაქვს რომ თან მადლობა ღმერთს მეგობრებიც რაღაც ხელს მიწყობენ. ეხლა ამ სიმღერაზეც კლიპი უნდა გადამეყო, მაგრამ რაღაც კარგი იდეა მომივიდა და აი ამ სიმღერას ეხლა სულ ახალ წლამდე ალბათ მოასწრებ, მაგრამ ხო შეიძლება მე ძველ ახალ წელს დავაპრემიერე. ხო, აბა რა, მანამდე იმიტომ რომ თემატურია ზამთარზეა და აა ზამთარზე მოუხდება კინამდილად. მე მგონი თოვლიც მო მაქსიმუმს რო ვიმღერებ. ხო, ზამთარს საერთოდ თოვლი უხდება, მაგრამ ქალაქში მაინც ცოტა არა კომფორტული არის, მე ესე ვფიქრობ, რაღაცა თოვლი. მე პირადი აზრია ჩემი და არ მეთანხმებია ხოლმე, მაგრამ როცა მუშაობ გადარბენა გაგზა თოვლი, თოვჭყაფი მიხდი. ხო, ჩვენ ნიჩეულები არა ვარ თოვლს და იმიტომ რო აქ დავიწყოთი კიდე რომ საბურავებს არავინ არ ზაფხული საბურავები რო გაქვს რა უნდა ქნა. ეს სიარულიც არიაციან ტრანსპორტით ვერ გადაადგილდებიან ცოტა უნდა მოგინდა. სუსაცობია მე. ამიტომ დისკომფორტს გიქნის ეს თოვლი, მაგრამ თავისთავად თოვლი უხდება ზამთარს და უხდება. ნაძვის ხის თემასაც მინდა შევეხოთ და საახალწო სუფრას და მეკვლეობის თემასაც. ნუ აი ახლა რომ გითხრა რა იმას რაღაც თით ყურადღებას ვაქცევან ნაძვის ხის მიყვარს ახლა ნაძვის ხე ბავშვები აწყობენ ახლა და შევიარე სახში და ჩემ სალონის აუწყიათ ეს დიდი ნაძვის ხე და უხარია და ანუ ყოველ წელს ახალი ნაძვის ხე გაქვთ ხოლმე თუ არა უბრალოდ სათამაშოებს მათ სათამაშოები ხო სიახლეებს კი ნაძვის ხეზე სათამაშოები კარგი და საახალწო სუფრაზე აი თვალისია მაგალითად ახლა ჩვენი წინა სტუმარმა აღნიშნა რომ ხორცეული უნდა იყოს და თევზაული არ უნდა იყოს საახალწო სუფრაზე ხო აი სხვა შორის რომ მინდოდა შემიძლია თვალის წინა აი თო თევზი რატომ არ შეიძლება მე უბრალოდ ხო აი არ შეიძლება თევზი მიყვარს და საერთოდ ამ წელს არ შეიძლება თევზი შემო ნუ სუფრაზე ნუდადებ და სამზარეულო შეინახე ანუ სუფრაზე არ უნდა იყოს ხო სუფრაზე თევზი რა ჩამოთვალე ახლა ხორცის გარეშე სუფრა ხორცეული თან მოხარშულზე გაკეთდა უფრო აქცენტი და ასევე ცენტრში, ანუ საახალწო სუფრაზე უნდა იყოს რაღაცა კუპიურა, $100, €100, არ ვიცი, ხო რაღაცა. ხო, რა შეიძლება ბევრი ფული მოილაგოს სუფრაზე. ხო, რა, მე ცენტრის განმავლობაში. ძალიან კარგია, კარგი. და არ უნდა დახარჯო, მე მგონი. ხო, აი ესეც კითხე მაინტერესებს, იმიტომ რომ როგორ შევძლებ. თელი წელი არ უნდა დახარჯო. ცენტრის განმავლობაში არ უნდა დაიხარჯოს ეს ფული, ასე რომ ერთი უნდა გაიმეტო, ესე იგი. ვითომ არა, ვითომ არა. შემდეგ ვითომ არც ხონია და შეინახო, კი. ნუ ახლა დანარჩენი ინდაური, სადაც მოხარშულია და ბაჟეში იქნება, ღომი აი მე ძალიან მეყვარს ახალი წელი აი თუ რამე უნდა მივირთო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო კერძი არის საცივი და ღომი დედაჩემი ფანტასტიკურ საცივს აკეთებდა ხოლმე რა ბავშვობიდან და აი ამ საცივზე ვიჯდებოდი ღომთან ერთად რა დიდი მჭამელი არა ვარ ეს მაგრამ აი ეს ინდაურის ხორცი კარგი საცივი არ გონთან ეს ალბათ ერთ-ერთი ჩვენი ნაციონალური მოგშივდა ახლა. როიყვიან ჩვენი ის არის რა ერთ-ერთი კი ძალიან მაგარი მე მგონი სოფიაში რომ ვამაყობთ ალბათ თან ახალ წელთანაც ასოცირდება რაღაცა თითქოს ახალ წელს უფრო სხვა გემოთიმი არა ეგრეც არის არ შეიძლება საცივს ვერ გააკეთებს საფხულში ეს თვითონ ეს ინდაურიც რატომ არის რომ ინდაურის
ზუსტად ამ დროს არის გემრიელი, უკვე ზამთარში, თორე ზაფხულში ინდა ურს ვერ შეჭამდა ისე დროს და ეს ინდაური რა სოფელში რაც მიყვარს, იმან თოვლით ვარ მოკენკა თორმე და ცოტა ყინვამ თუ არ ვარ, ემის ხორცი არ არის რა. ფრანსასია მონოსა საჭმელია რა. ამიტომ ზამთარში ეს ძალიან მაგარ დროს რა, იმ განსაკუთრებით ძველ ახალწელს მიყვარდა ხოლმე სოფელში წასვლა და აი სოფელში ეს ინდაური ძველ ახალწელს ხვდებოდნენ 13-ში რა და ეს ინდაურები თოვლში ყველაფერი გამოვლილი და აი მისგან გაკეთებული საცილი ალბათ და მე ხარ და გემრიელი იქნება წარმოგიდგენია ეხლა და კარგი ეხლა მეკვლეობის თემასაც შევეხოთ ანუ გაქვთ არა დაცდილი ვინმეს ფეხი კარგად ასე ვთქვათ რომ იციან ხოლმე რომ აი შენ არ მოხვიდე ის მოვიდეს ის იყოს პირველი რაღაცა ეს ესე ტრაიცი ალბათ მეკვლეც მაგრამ ეხლა რომ გითხრა რამე რომ იმაში რომ აკოჩხი ბედნიერში ისო ფაჩე ფეხების იმედზე რომ იქნები რა თქმა უნდა ეხლა როცა კარგი კაცი გესტუმრება და კარგ დროს გაატარებ და კარგი აურა იქნება და კარგი სიტუაცია იქნება კარგად გახვება ხო ის საღამო და ალბათ ეგ არის რა ერთ-ერთი კარგი ადამიანი უნდა გესტუმროს ეხლა არავის არ მოეწონება ესეთი არასასურველი და ბედობაზე ეხლა დღეს აღვნიშნეთ რომ დღეს არის ნამდვილი ბედობა და ბედობაზე ზოგადად აი თუ აქცევ ყურადღებას იმას რომ აი რაღაცა ეს მებედება ეს ადამიანი თუნდაც წინასწარი გათვლა ხო ხდება ხოლმე რომ აი მოდი ეს დავიბედოთ ის და ვიბედოთ თუ არა. თქვა ესე დამოკიდებული არ ხარ ბედობის თემაზე. ხო, როგორ გითხრა რა? არა ვარ რა, ესე ახლა არ მემიქცევია ყურადღება, რომ აი ხა ეს დამებედა მე და რა ვიცი, მე თითქმის ყველა დღეს სხვადასხვანაირი მო ყველა წელს და აი ესე რომ რაღაცა დამებედო, ვიღაცა შემხდა ან ვიღაცა მოვიდა ჩემთან მეგოლეთ და მე რაღაც ისეთი განსაკუთრებული არ ვიცი. ნახლა რა შეიძლება ახალ სიმღერას არ მაძინებს. ისევ და ისევ, ანუ ფაქტია დღევანდელი ჩვენი შენი სტუმრობა და ჩვენი ჩართვა ეძღვნება ისევ და ისევ ოთარ ამიშვილის შემოქმედებას. ალბათ ერთ-ერთი და ერთადერთი მეუწოდი ის ბარდია, რომელიც სიმღერებიც არ კვდება და ან როგორ გითხრათ, ლიმიტია. აი ხო არის სიმღერა რომ მოგბეზდება რა უსმენ და მე უკვე ამდენი გეთახვები და შეთეშორის აქვე გამოვარჩევდი მე დარწმუნებული ვარ ამ სიმღერასაც ისევე შევიყარებ მაგრამ ძალიან მეყვარს სულაც არ გჭირდება ჩემი სიყვარული დათონე ფარიძე კაბო რომელიც აი უკვე წლებია ჟღერს ჩვენს ეთერში და აი განსაკუთრებით მომწონს შენს რეპერტუარში საკმაოდ ხშირად ჟღერს ჩვენს ეთერში უკვე რამდენი წელი გავიდა მე-11 წელია რა ეს სიმღერა ოთარ რამიშვილის ბოლო საიუბილეო კონცერტზე საღამოსთვის და მოძღვენით მაშინ საიუბილეო კონცერტზე და მე მახსოვს რომ თვითონ ძია ოთარსაც ძალიან უყვარდა ეს სიმღერა. აი ძალიან კარგი ვერსია არის რაღაცა ერთობლივად დათონე ფარიძის და კაბუს ეს ხმების შერწყმული ეს არანჟირებული ყველა მაშინ ჯერ არავის არ ქონდა ესეთი რამე გაკეთებული ერთ-ერთი პირველი ესეთი აზრი რეჩიტატივი ქალაქური სიმღერა და ეს რეპერი რომელიც რეჩიტატივით ამ სიტყვებს ამბობს და ჩვენ მიმუშავეთ რა მაქსიმ ვერაზე მართლაც მაშინ რომ სტუდიაში იმუშავეთ დათო ეს ჩვენ გავაკეთეთ ზურა მახნიაშვილთან ზურა მახნიაშვილთან გამზადეთ სახში ქონდა სტუდია სახში გავაკეთეთ სადღაც ერთი კვირის განმავლობაში უბრალოდ როდესაც ეს სიმღერა ზიაოთარმა იცით აი ძალიან მაშინ უკვე აღარ იყო ის შეუძლოთ იყო და ტელეფონზე ჩავიწერეთ რა მე და ჩემო მეგობარმა და ეგრევე წავედი ზურასთან და ის ძლევის გასარჩევად იყო რა და გადაიწერა და 2-3 დღის მერე დამეკავშირდა რომ აწყობილი ქონდა უკვე რა და ვიმუშავეთ და მე მგონი გამოვიდა. მე მგონი არა, ის ძალიან მაგარია. ოთარი ძიოსა ძალიან უყვარდა და ხალხსაც ძალიან უყვარდა ეს სიმღერა. უბრალოდ ახლა კომენტარებში რომ შეხვიდე დღემდე მიდის დავა იმაზე რომ ვიღაცემა დადეს თავიდან რომ ღერის ოთარამიშვილი და კაბუ მერე დადეს თვითონ წმუნებული ნიკა გომელაური და ოთარამიშვილი ღერის. ნუ ჩემს გარდა ყველას ის დააწერეს და დღემდე მიდის დავა რომ ვინ ღერის ოთარამიშვილი ღერის არა ნიკო გომელაური ეს არა გამომღერის და დღემდე აი ესეთი ის არის რა ანუ ეს და შენც რომ შეხვიდე და დააკომენტარო არა მე ახლა მე არ დამკომენტარებია მაგრამ ვინც იცის ალბათ იცის რა აბა რა მე ძალიან მომწონს და თუ ვერ გაარჩევს ხმას ის ალბათ
და მე ბოლბოლურ დავინტერესდი და ეს სიმღერა გავაკეთეთ მე და ზაზა ხობუკელაშვილმა. ანუ ესე იგი თანამშრომლობ ზაზასთან, იმიტომ რომ ჩვენ ახლა წინა პროექტზეც ვისაუბრეთ ამ სიმღერაზეც. ხო, ზაზასთან კი რამოდენიმე სიმღერა გავაკეთეთ და მათ შორის ჯეირანი გავაკეთეთ. ხო, ჯეირანი ბოლოს რაც გავაკეთეთ მე და ზაზამ, ჯეირანი იყო და იმის პრემიერა მე და მანანა ვიყავით ჯაფარიძე. კი, კი, ჩვენ ჩემთან იყავით თუმრად გადაცემაში. ზაზას რომ დაუკავშირდი მეთქი ეს სიმღერა, ხო, იმანაც ეს და ესე იგი აღმოჩნდა რომ 2015 წელს აქვს გამოგზავნილი ისრაელიდან. ჩერტან მაილზე სიმღერა უკვერა და ესე იგი სადღაც 2014-ში გავაკეთეთ რა. და როდესაც მოусმინე უკვე ძალიან გამეკვირდა რატომ იყო, ალბათ ღმერთისნება იყო რომ ახლა უნდა თორედ სრულიად დამთავრებული იყო, უბრალოდ ეწერა დემო, ალბათ კიდევ ვაპირებდით ამის ჩაწერას უკვე ორკესტრთან. რაღაცა ნიუანსები, ანუ არ გვაკმაყოფილებდა ეს. მაგრამ ახლა ამდენი წლის მერე რომ მოვისმინე, ჩავთვალე რომ არ შეიძლება ამის დადება და შემოდება თაროზე, იმიტომ რომ აშკარად ნამუშევარია, ჩადებულია გული და გეგმა გვაქვს და თუ კლიპის გადაღებას აპირებ ხო? კლიპის გადაღება გვინდა ამ სიმღერაზე, კიდევ ვახსენებ რა, აგერ მეგობრებმა თვითონ შემოთავაზეს დახმარება, მადლობა მინდა გადავუხატო რა. მამუკა ხელაია, სუსტაველი მეგობრები არიან ჩემი, თემო გადალაკიშვილი, მე აქედან მივესალმე, ბარბაროსს ვუწევ და დიდი მადლობა მინდა უთხრო, აი ეს კლიპი იქნება. ძალიან კარგი. ანუ მომავალ წელს უკვე ეს ყველაფერი, ანუ რადიო პრემიერა შეხვდება. ძველ ახალ წლამდე მოვასრუტო. ნუ ეს მაინც მომავალი წელი გამოდის. კი, მომავალი წელი გამოდის არაჩვენებურად რა, მართლმადებურად ისე. კი ბატონო. ესე იგი გეგმავ და განახორციელებ კიდეც დარწმუნებული ვარ. ამ ამაზე კლიპის ჩაწერას და გადაღებას და მო კიდე ერთ სიმღერას. სხვა ახალ სიმღერაზეც მინდოდა ხოლმე კითხვა. სიმღერას რომელიც ვიცით უკვე ვისია და ასე შე. აი თუ დააკვირდით ეს ბოლო სიმღერა და რამოდენიმე სიმღერა დავიწყე კომპოზიტორებს რომლებსაც არიცნობენ ისე რა. და მინდა რომ გავაკეთო იმათი სიმღერები, ერთ-ერთი ასეთი კომპოზიტორია ძალიან მომწონს მე სიმღერა და იმისთვისაც სიურპრიზი იქნება, მე არ ვასახელებ. ანუ ჯერ არ გავაჟღეროთ ეს ინფორმაცია. არ ვაჟღერებ, უბრალოდ ჩავწერ ამ სიმღერას და გეგმამ რომ ახლა ეს გადაივლის ეს საახალწლო სიებცხელება, სტუდიები ცოტა შენ თავის უკრდება და და რომ სტუდიაში აპირებ, ანუ ვისთან აპირებ, ვის მიანდო გამარჯვებას? რამოდენიმე ადამიანი მყავს მხედველობაში, ჯერ არ გადამიწყვეტია. ალბათ ნივალ და ეს იგი ახალი სიმღერაც იქნება ძველი ახალი წლისთვის. ძველი ახალი წლისთვის მე მინდა რომ კლიპი იქნება. კარგი. ოთარაბიშვილის სიმღერა. არანჟირება ზურა მახნიაშვილი. ეს სიმღერა ახლა დღევანდელი? არა, მე ზაზა ხუბუკელაშვილი. ზაზა ხუბუკელაშვილი. ეს არის ზაზა ხუბუკელაშვილის სეო სტუდიაში ჩავწერეთ ეს სიმღერა. და რამდენ წელს იცვლის ესე იგი ეს სიმღერა? ესე იგი სადღაც 2015-ში ხო გადმომიგზავნა. ესე იგი გაკეთებული, ნუ და ჩავთვალოთ მე 7 წელი ხომ მიცა. და დაგვავიწყდა და თო. ამ წლების განმავლობაში ესე გამომდის. ამ წლების განმავლობაში ეს სიმღერა ისე იდო რომ არ წოდო, არც ვიცოდი რომ ამ სიმღერის არსებობა ეხლა. ტყუის ნამდვილად. შეგახსენა ვიდმე თუ შენ შეგახსენა? არა, რაღაცას ვეძებდი კომპიუტერში რა. და იპოვე. აღმოჩინე. ეწერა ზეთ ესე დემო რა. დემო. ვერ მივხვდი რა, ჩავდე. რო დაიწყო მე გაოცებული და ვში, იმიტომ რომ ჯერ ვიფიქრე რომ ხო შეიძლება რაღაც მონახაზი გქონდეს და თავიდან ბოლომდე მოусმინე. მე გიორგის გადმოგზავნე და მოусმინე მეთქი და გიორგი რა კარგი სიმღერაა უსადღე. როდის გააკეთეოდო? მე ოთხარი არ ვიცი. ეს არის წლების წინ გაკეთებული სიმღერა. ოთარამი. რაც თავარია რომ
ეს სიმღერა ახლა დაიბადება და ახლა მოუსმენს ჩვენი მსმენელი და იმედი მაქვს რომ ამ სიმღერაში სიმღერა არის სიყვარულზე სულ და მართლაც რომ მხოლოდ სიყვარული რჩება ამ ქვეყანაზე მეტი არაფერი და აი ამ პატარა ლექსში ოთარამიშვილის იმხელა სიტყვა და იმხელა სიყვარული და ემოცია დავინახე რომ მე ვიცი რომ აუცილებლად შეიყვარებს მსმენელი ალბათ თავის მსმენელს და თავის გემო ოთარამიშვილის გულშემატკივრები და თონე ფარიძის გულშემატკივრები და მოდი მივულოცოთ ახლა ჩვენი ეთერის მეშვეობით ჩვენს მოსახლეობას ვინც ახლა გვიყურებს Facebook ვერძე ვინც ახლა უსმენს რადიო არ დაიდარდოს ემიგრანტებს თავისთავად დამდეგი შობა ახალი წელი სანამ გავაჟღერებდეთ სიმღერას და დაგემშვიდობებოდე კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს ხერგულ რადიო მსმენელს ფლიანად თელ სოფლიოში მე ვიცი რომ არ დაიდარდოს ყველგან უსმენენ და ძალიან პოპულარულია მე მინდა ყველას ემიგრაციაში ვყოფ იმ ჩვენს თანამემამულეებს რომლებიც ალბათ ყველაზე მეტად იმაზე უცნობობენ რომ თავის სახლებში შეხვდნენ ახალწელს ჯერჯერობით არ გამოდის მაგრამ მე იმედი მაქვს რომ და მე მინდა ვისურვო რომ ყველა ქართველი ისეთი ბედნიერი დღე გაგრძელებოდეს რომ ლაღად აი გაღიმებული თავის სახლებში თავის ქვეყანაში შეხვედროდეს და მთლიანად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას მიულოცავ 2022 წლის დადგომას და რა ვიცი ფეხბედნიერი ყოფილიყოს სიგეთეს სიყვარულს და გახარებას გისურვებთ ჩემო ფაქტია რომ არ დაიდარდოს დაებედე ასე რომ მომავალ წელს გელით ახალი სიმღერებით მეძიოსავ კიდევ ერთხელ ყველაფერი კარგი ლამაზი და უდარდელი დაგბედებოდეს ცხოვრებაში პრინციპში აი ბედობა დღეს არ დაიდარდოს უდარდელ სტუდიაში ესე პოზიტიურად ვატარებთ მე და შე და მოდი გავაჟღეროთ ოთარამიშვილის სიმღერა რომ წარმოადგენს დათონ ეფარიძე და ნათლია ხარ შენ სახელი ნათლია სიმღერის სახელწოდების ვარ მე და ვისაც ხოთა შორის სიმღერა მოუნათლე ყველა სიმღერა გაიტნა ხო და ესე იგი არა ისაც დაწუნებული ვარ როცა მუსიკის და ტექსტის ავტორი ოთარამიშვილი არის და როცა დათონ ეფარიძე ასრულებს ისედაც ჰიტია სიმღერა რა თუმცა მეც ასეთი პატარა წვრილი შევიტანე ამ ყველაფერში და მადლობა ჩვენ თამობძანებისთვის გიოცავ დამდეგშობა ახალ წელს დათონ ეფარიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი მოვისმინოთ ახალი სიმღერა სიმღერის სახელწოდებით არ მაძინებს შეიყვარეთ რას თავარია არ დაიდარდოთ გიოცავთ ყველას კიდევ ერთხელ ბედობას